აპრილში საქართველოს ეკონომიკა 11.8% გაიზარდა, ხოლო 2024 წლის პირველი 4 თვის საშუალო მაჩვენებელი 9% განისაზღვრა. ინფორმაციას სტატისტიკის ეროვნული სამსახური აქვეყნებს. როგორც აქ სტატში აცხადებენ, აპრილში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ისეთმა დარგებმა, როგორიცაა დამამუშავებელი მრეწველობა, მშენებლობა, ინფორმაცია და კომუნიკაცია, ტრანსპორტი და დასაწყობება, ვაჭრობა, პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობები. ხოლო კლების ტენდენცია კი მხოლოდ ენერგეტიკის სექტორში დაფიქსირდა. ქვეყანაში იზრდება საინვესტიციო აქტივობა, ასევე მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს მომსახურების ექსპორტს ეკონომიკურ ზრდაში. როგორც მოგეხსენებათ, ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები პირველი კვარტლის მაჩვენებლებით რეკორდულია და $800 მილიონ აღემატება. უნდა აღინიშნოს, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდის განახლებული პროგნოზის თანახმად 25-29 წლებში საშუალოდ საქართველოს ექნება ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა, როგორც მეზობელ, ასევე ევროკავშირის კანდიდატ და ევროკავშირის წევრ ქვეყნებს შორის. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა. ეს გახლავთ: დამამუშავებელი მრეწველობა, ეს გახლავთ მშენებლობა, ინფორმაცია და კომუნიკაცია, ტრანსპორტი და დასაწყობება, ასევე ვაჭრობის სექტორი. კლების ტენდენცია შეინიშნებოდა ენერგეტიკის დარგში. 19% გაიზარდა ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისას გამოყენებულ დღეგეს გადახდა საწარმოთა ბრუნვის მოცულობა და 12 მილიარდ 800 მილიონ ლარს გადააჭარბა.